ადგილ ხობრიებს მოთხოვნა მამლების მარში. ბევრი მამალი არ დაგჭირდება, შეუძლიათ ბევრმა თას ისე გამოვიდეს და მიიღოს მონაწილეობა, ფორმაც რო არ დაჭირდება, რა ვიცი აბა. აი საჭიროების შემთხვევაში ფორმა გადაცმული თუ გამო? მე? უფორმოთაც შეიძლება, თუ საკმეს დაჭირდება. ძალიან ბევრი ბავშვია გამოსული და გაუხარდებათ ნამდვილად. შენ მიიღებ მონაწილეობას? მამლების მარში ვერ ნამდვილად. არც ბიბილოს და არც მამალის ხვასი შემიძლია რაღაც თქვა. აი იმ შემთხვევაში თუ მოთხოვნა იქნება ფორმაში გადაცული? გამორიცხული, გამორიცხულია, ვერ დაგვირდებით ნამდვილად. მე არ ვიცი რამდენად ითხოვენ მამლების მარშის მოწყობას, თუმცა იმდენი მამალი სად უნდა ინახოს ბათუმის შემოგარენში, რომ მარში მოეწყოს, ვერ გეტყვით. საახალწლო ხუმრობა ჩაგეთვით ამ კითხვას, რომ სერიოზულად ვერ აღიქვამ ბუნებრივი. ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის თავისუფლება და ეს გამოხატვის თავისუფლება საქართველოს კონსტიტუციით და საერთაშორისო კონვენციებით, რომელზეც საქართველო არის მიერთებული, არის დაცული. კი ბატონო, მზადა ვარ საქართველოში განვიხილოთ ეგ საკითხი და მე პირობას გაძლევთ, რომ ჩემი კომისია მხარს დაუჭერს სრული შემადგენლობით. გამართოთ. აი. მაგალითად, საცივის იგი შეიძლება რომ გამართოთ. ევროპის მოედანს აქ ძალიან კარგი დატვირთვა რა. წლების განმავლობაში ევროპის მოედანზე ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიება ტარდებოდა და ვფიქრობ, რომ ეს მოთხოვნაც იქნება დასაკმაყოფილებელი, რადგანაც 2017 წლისთვის სწორედ ეფექტურად რო შევხვდეთ და რეგიონის განვითარებას რო ხელი შეუწყოს, მე ვფიქრობ, სწორედ ეს აკლია ჩვენს რეგიონს და ალბათ ამის შემდეგ უკვე ყველაფერი კარგად წავა. აუც მაგაზე ალბათ საკრებულო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და საკრებულოს გადაწყვეტილების შესაბამისად იმოქმედებს მერე ეს მამლის ასე ვთქვათ მებრძოლთა ჯგუფი. ჩვენ მაშინ ბათუმის მოქალაქეებში მოვძებნოთ ისეთი მოქალაქეები, ვინც შეძლებს რომ გაწრთნას მამლები და ამის შემდეგ ჩვენ კიდე ხელ შეუწყობთ ორგანიზებაში, მარშის ორგანიზებაში. ну ახლა მამლების მარშის გამართვაზე ქართულოცნებას უფრო კრეატიული იდეები ექნება და ალბათ უფრო მოგახსენებენ ამაზე, მე მგონი უფრო ჯობია. რა თქმა უნდა გავხარდება ბიზნა ივანიშვილს. მამლების მარში. მაშინ ნახოთ საკრებულოში ვინ არის მამლის წელში დაბადებული და ვთხოვოთ რომ ამ მარში მიიღონ მონაწილეობა. არა, მე მაიმუნის დაკმუნი ვარ და ამიტომ ძინა მარში მონაწილეობდი მე. კი, მე მგონი პოლიცია უნდა დაიცვას ეს რიგი, რომ დაჩიერება მამლებმა სორად და ისე გაიარონ, ერთმანეთს არ დაუწყონ ჩხუბი. ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება ჩემთვის ასე. მე ვერ გეტყვით, რამდენად ეს შესაძლებელია, მოდის მამლის წელი, ეს ერთ-ერთი ზოდიაკოს ნიშანია და ფიქრობ, რომ ეს წელი ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის ყველა ჩვენთაგანის უნდა იყოს დაგვადებული. მამლების მარშის გამართვას არ ვიცი ახლა ვინ იქნება მთავარი მამალი მანდ, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს, მე ვფიქრობ, თუ იქნება შესაძლებელი რომ მამლების მარში გამართოს, აუცილებლად უნდა გამართოს. თუ არის ამაზე მოთხოვნა, კი ბატონო, ჩავატაროთ არჩევნები და მთავარი მამალი ავირჩიოთ ბათუმის. არ გამიკვირდება ისე ყოველ შემთხვევაში ბათუმის საკრებულოს მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებზე კი არ და ვარესებს უშველია. როგორც კი ბიბილო და კუდი გამეზრდება, მე ვიღებ მონაწილეობას.